აი ნახეთ როგორი ეზო უნდა გადავიღო. სოფელი სიონდგორი, აი სახლები, ანუ ა კატეგორიის ეზო, სამშენებლო ეზო. 21 მეტრია განში თავიდან რო შემოდიხარ, ეს ფორმა ნახეთ. 21 მეტრია განში და აი იქამდე ადის, ეხლა მივალ და ავალ ბოლომდე რო გადავიღო და განახოთ და მერე აქეთ გრძელდება და აი აქეთ აი ეს ნაკვეთი ხა გასუფთავებელია, მაგრამ მთლიანად აი ესე ანუ 2600 კვადრატია ჯამში. აი ნახეთ, ეხლა უყურეთ საბადურის ტყე, აგი პირდაპირ ნაკვეთის წინ გავთ. გაზი, დენი, წყალი, აშენების უფლება და აი ძალიან იაფად იყიდება რა. აი ეს ეზოები აქ ეხლა ყველაზე მინიმუმ ღირს $15, აი ყველაზე მინიმუმ და ეს ეხლა მთლიანობაში იყიდება. აი ბოლო ფასი რო აი ეხლავე თუ გაიყიდება არის $23,000 რა, წარმოიდგინეთ $23,000. ოღონდ ეს არის ბოლო ფასი, ამაზე ლაპარაკი აღარ იქნება. აი იყიდება 2600 კვადრატული და პლუს ამ ფასშივე გარეთ ამ ხარ, აქედან რო გადიხარ გარეთ, არის კიდე მოყვება 300 მეტრი, რომელიც შეგიძლია ანუ გზად გამოიყენოთ, ან გინდა რავი როგორც გინდათ ისე გამოიყენოთ, ანუ ჯამში გამოვა 2900. 2600 ის ეზო, გაზი, დენი, წყალი დაჟე შემოყვანილია ნაკვეთში. აგე პირდაპირ წინ. აი აქედან არის რა ქვია ასფალტიანი გზა, ეს სახლი როა წინ. ეს ასფალტიანი გზაზეა პირდაპირ. ოღონდ აქედან გზა იქნება აი ქვედა მხრიდან რა. აი აქ აი ნახე სახლები აქაც აშენებული. აი ქვევიდან ნაკვეთი გავყიდე, დიდი ნაკვეთი. იქ სულ უნდა ჩადგეს კოტეჯები და სახლები და გზაც ქვედა მხრიდან მოპირკეთდება. ანუ ასფალტიანი გზიდან აქამდე იქნება დაახლოებით 400-500 მეტრი შემოსასვლელი გზა მოპირკეთებული. აი ეს ხეხილი არის, შეგიძლიათ ზოგი ხეები, რაღაცები ამოსაკაფია, ეს გასუფთავებელია, მაგრამ რეალურად ძალიან იაფად იყიდება რა. სასწრაფოდ იყიდება ამ ფასში. ეს წუთიანეთი სოფელი სიონდგორი.